გასული 24 საათის განმავლობაში რუსეთმა უკრაინის ტერიტორიაზე 15 საავიაციო და 1 სარაკეტო დარტყმა მიიტანა. დაზიანდა დასახლებული პუნქტები ხერსონისა და ზაპოროჟიეს ოლქებში. Ცნობებს ფრონტის ხაზზე არსებული ვითარების შესახებ უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბი ავრცელებს. მათივე თქმით, უკრაინულმა ავიაციამ ბოლო საბრძოლო დღის განმავლობაში 29 დარტყმა მიიტანა რუსეთის არმიის ცოცხალი ძალისა და ტექნიკის კონცენტრაციის ადგილზე. დადასტურებულია, რომ 21 იერიში წარმატებული იყო. Украинаши русули агрессия გრძელდება, მარტო გასული დღეღამის განმავლობაში უკრაინულმა ჯარისკაცებმა ოკუპანტების იერიში 13 მიმართულებით მოიგერიეს. Ქვეყნის გენერალური შტაბის ცნობით რუსეთის ოკუპანტების შეტევა ძირითადად ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების დასახლებებისკენ იყო მიმართული, მათ შორის ბახმუტის, ავდეევკის, სოლედარისა და მარინკას მიმართულებით. Активурия сабрдзолу мокмедебеби куэгни самхретитац Украинули армия Херсонис олкис дроебит окупиребули территориебис дабрунебис мизнит контршетевит операция сааактиурепс. Сухел цармадебит шевзелит русули техникис могериеба. Эс операция грзелдеба. Велодебит ром окупантебис сапасухо нахмт хорцнебс гамо игенебен. Бзолис хма ахлацисмис эс савараудот касетури бомби сапеткебис хма иго. Русетики играют за дебули сам хедро операции с газлиерами, что сам за деба. Окупанты Куэрни ставят из министри Снобит, потом из Миргама с хедебули нацило брови мобилизации у КДС Руда, а Миша Сахаб Сергей Шойгум Владимир Путин спира дад Муахсена. Отправку граждан. Мобилизация из парглепши гацоули мокалакеебис гагзавна дрез дасрулда. Мокалакеебис шетобинеба дасрулебулия. Ткуен мир дасахули амуцана самасиатаси адамианис мобилизебис шесахеб шесрулебулия. Райме дамадебити тавалеба ари гегмеба. Сабзоло мокмедебебистуис мзадебас орас траметиатаси адамиани гадис. Холо укве гадамзадебули отхмоцтауриатаси адамиани украинаши гаемгзавра. Мадлоба гацеули самсахуриствис, нацилобриви мобилизациис пирвел этапзе иго сиртулеби да шецдомеби. Эс гарда ували иго, радган мзгавси ღონისძიებები რუსეთში დიდი ხნის განმავლობაში არ ჩატარებულა. Ყველას, ვინც შეიარაღებული ძალების რიგებში ჩაეწერა, მადლობას ვუხდი ერთგულებისთვის, პატრიოტიზმისთვის და სამშობლოს დაცვის მტკიცენებისთვის. Окупантების ნაწილობრივი მობილიზაციის დასრულებას უკრაინის პრეზიდენტი გამოეხმაურა. Დღეს მტერთან ანგარიშებს აბარებენ მობილიზაციის თითქოს და დასრულების შესახებ, თითქოს და ფრონტზე რუსეთის მოქალაქეების ახალი ტალღების გაგზავნის არასაჭიროებაზე. ჩვენ წინა ხაზზე სრულიად სხვა რამეს ვგრძნობთ. რუსეთი ცდილობს ჩვენს პოზიციებზე ზეწოლის განხორციელებას მობილიზებულების გამოყენებით, მაგრამ ისინი ისე ცუდად არიან მომზადებულნი და ეკიპირებულნი, ისე უხეშად გამოიყენებიან ხელმძღვანელობის მიერ, რომ ეს შვალებას გვაძლევს ვივარაუდოთ, უკვე მალე რუსეთს შეიძლება უმში ხალხის ახალი ტალღის გაგზავნა დასჭირდეს. რუსეთის ახლანდელი ხელმძღვანელობა ყველანაირი ახალი საშუალების ძიებას დაიწყებს, რათა ომი გააგრძელოს, მათ შორის ირანის სახით თანამზრახველთა მეშვეობით. Иранული კამიკაძე დრონების აოკუპაციო ძალების ერთ-ერთი მთავარი არაღადიქცა, თუმცა დასავლეთისგან მიწოდებული თავდაცვითი შეიარაღების საშუალებით უკრაინამ 300 უპილოტო უკვე გაანადგურა. Როგორც შეიარაღებულ ძალებში აცხადებენ, ოკუპანტების მხრიდან მათი გამოყენების ინტენსივობა შემცირდა. 13 სექტემბერს კუპიანსკში პირველი ირანული კამიკაძე დრონი ჩამოვაგდეთ. Მას შემდეგ შაჰედ 116 ტიპის 300 უპილოტო საფრენი აპარატი გავანადგურეთ. ბოლო მონაცემებით ოკუპანტების შედარებით მცირე კალიბრიან დრონებსაც იყენებენ. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ახლა ასეთი დრონებით იერიშები უფრო იშვიათია, ვიდრე აქამდე იყო. უკრაინის შეიარაღებული ძალების ინფორმაციით არსებობს ცნობები, რომ რუსეთმა ირანს 2400 კამიკაძე დრონი შეუკვეთა, თუმცა უკვე მიწოდებული იარაღის რაოდენობა უცნობია. Русетистуис упилото сапрени апаратебис мицодебис гамо, дасавлети иранистуис санкциебис дацесебазе мшчелобс, те ираники дронебис московистуис мицодебас уаркопс.